მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ასე თემაზე საუბარი. ალბათ, ბევრ ქალბატონს დაინტერესდება, რას აპირებს ჩაფიქრებული პიროვნება. აღარ უნდა გადმოდგას ნაბიჯი თქვენკენ? აბა ვნახოთ. ვნახოთ, აბა ვკითხოთ. ოშო ძენ ტაროს. რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება? აღარ აპირებს ნაბიჯის გადმოდგმას თქვენკენ? რას აპირებს? აბა ვნახოთ. აღარ აპირებს ნაბიჯის გადმოდგმას. რას ფიქრობს? რას აპირებს? მოდით ჯერ შევეკითხოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ, როგორ არის ეხლა. როგორი გრძნობებით დგას თქვენს მიმართ? აბა ვნახოთ. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო მის გრძნობებს, მის ფიქრებს თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასე თემაზე. აღარ აპირებს ნაბიჯის გადმოტკმას თქვენკენ? ვნახოთ აბა, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო მის ფიქრებს. აღარ აპირებს მართლა ნაბიჯი გადმოდგას? როდემდე აპირებს ესე, ხო? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს. ძალიანაც უნდა ნაბიჯის გადმოდგმა შემოკარგო, მაგრამ თქვენგან ელოდება რაღაცა მუხტი სჭირდება მას, რომ გაბედოს და გადმოდგას ნაბიჯი. რაღაცა კონფლიქტი ჰქონდათ და როიტყვიან, აი თქვენგან გასულია, თქვენი ცხოვრებიდან გასულია, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ სულ არის გასული. აი ნახეთ, მისი დარდი, მისი მონატრება თქვენს მიმართ. თქვენ მისთვის ძვირფასი ხართ, ახსო ხართ, ეფიქრებით. ფიქრობს თქვენზე. რომ გესმით, თქვენ ფიქრობს თქვენზე, მაგრამ თან როგორია იცი, ძალიან პატიმოყვარე ადამიანია და თავის თავს რაღაც აი ხელოვნურად უწესებს რაღაცა კონტროლს, რომ არა, შენ არ უნდა გადადგა პირველი ნაბიჯი. არა. თითქოს რა ვიცი, ჩამოართმევენ ჩინს. მოდით თქვენ სადეთ დაუმესიჯეთ და დაურეკეთ რაღაცნაირად გაბედოს და გადმოადგას ნაბიჯი. ნახოთ აბა, რამდენად გაჭრის თქვენი აქტიურობა ამ ურთიერთობაში. აბა ვნახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ ყველაზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, რამდენადაც ეს არის ზოგადი საჯარო გაშლა ზოგადად ყველასთვის. და რომ გითხრათ, რომ ყველასთან მიმართებაში რეზონირდება მეთქი, აი ეს არ უნდა დაიჯეროთ ზუსტად, იმიტომ რომ ეს დაუჯერებელია, რომ ყველაზე რეზონირდეს. უფრო ზუსტი ინფორმაცია მიიღება პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. რაზედაც ვიდეოს ბოლოს გეტყვით. ესე იგი, მოდით აბა თქვენი აქტიურობა, თქვენი ნაბიჯის გადადგმა რამდენად წაეხმარება ამ ადამიანის დაბრუნებას თქვენ ცხოვრებაში? აბა ვნახოთ, თქვენი ნაბიჯის გადადგმა რამდენად წაეხმარება ამ ადამიანს ჩაფიქრებულ პიროვნებას, რომ დაბრუნდეს თქვენს ცხოვრებაში. ზოგ ცოტა ხვეწნა სჭირდება, ზოგ ბევრი ხვეწნა სჭირდება. თუ თქვენთვის ძვირფასია ეს ადამიანი, რა მოხდა მერე, რომ დაუშვათ შეეხვეწოთ? ეს ცხოვრების დინებას მიყვება ეს ადამიანი, გესმით? და იცით როგორ არის, რომ იქნება არ იქნება, რომ გესმით? თუ თქვენ დაურეკავთ, დაუმესიჯებთ ან დაურეკავთ და დაბადიჟებთ მას ან რაღაცა, ის მოვა თქვენთან, აცნობიერებს ყველაფერს და მოვა, დიდი ალბათობით მოვა, დიდი პერსპექტივა, რომ დაბრუნდეს. მაგრამ თან რა არის იცი, რომ დაბრუნდება, შეიძლება პრეტენზიები დაიწყოს და შეიძლება კიდევ გაიხსენოს ის კონფლიქტი. ხომ გესმით? შეიძლება გაიხსენოს ის კონფლიქტი და ამიტომ თქვენ მზად იყავით, რომ არაყვეთ, ხო? არაყვეთ და თქვენს არჩაებად აი ამ კიდევ რომ არ განახლდეს ეს კონფლიქტი და ეს საუბარი.
Modit nakhod aba rogor khedavs oshozen tarot tveni urtiertobis gagzelebis perspektivas. Tveni urtiertobis gagzelebis perspektivas. Tveni urtiertobis gagzelebis perspektivas. Rogor khedavs oshozen tarot nakhod aba. Aris didi perspektiva, tumca nakhet zalien didi survilia, survili shekhvedris, zalien didi survilia gam adamias kventan shekhvedris da oi rogor ikavebs tavs, oi rogor ikavebs tavs, rom tavi ar daimtsiros. Dros ise unda shekhvedra. Aris perspektiva da tken shekhvdebit kidevats ertmanits. Shekhvdebit. Tsero es utiotoba ar aris dasrulebuli. გაგრძელდება. მოდით შევეკითხოთ, და შევეკითხოთ, აბა რამდენად ბედია ეს ოშოძენ ტარო, როგორ ხედავს ამ პიროვნებას, როგორ თქვენს მეორე ნახევრად, აბა ვნახოთ. და ოჯახების ამბავში, აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ამ პიროვნებას თქვენს მეორე ნახევრად, როგორ აღიქვამს. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამ პიროვნებას თქვენს მეორე ნახევრად, როგორ თქვენი მეუღლე, აბა ვნახოთ. თითქმის იგივე კარტები ამოვიდა, ის აუცარი არ არის, აქ არის 78 არკანი და ისევ თითქოს იგივე არკანები ამოვიდა. ხო მავჩეხე. დასთან. Ну, ეს ადამიანი ნებაზე მიყვება ცხოვრების დინებას, თან ფიქრობს, თან უნდა თქვენთან დაბრუნება და სიხარული გელით ამ ადამიანთან, მაგრამ ნახეთ რა ხდება, იცით? თქვენ როცა კონფლიქტი მოგივიდათ ამ პიროვნებასთან, ხო? მაშინ თქვენ არ იყავით კმაყოფილი მისით. და აი როიტყვით თქვენი პრეტენზიები გადმოულაგეთ და თქვენი პრეტენზიები უთხარით. ეს იყო სამართლიანი პრეტენზიები. თუ ეს პიროვნება ისევ ისე გააგრძელებს, ისევ ისე თქვენთან მიმართებაში, აი ესეთ ისე დამოკიდებულებას თუ ისევ ისე გააგრძელებს, თქვენ ისევ მოგივათ კონფლიქტი. ხომ გესმით? ისე რომ აი აქ როგორც აი ამ არკანებიდან, აი ამ კომბინაციიდან ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში როგორც ბედი ცოტა საეჭოა. მოდით ვნახოთ აბა ლენორმანს მინდა შევეკითხო მე. ლენორმანს მინდა შევეკითხო ბოლოს სიტყვა, აბა რა სიტყვის ლენორმანი, აბა ვნახოთ რა სიტყვის. ვნახოთ ჩვენი ლენორმანი რა სიტყვის. აბა ვნახოთ თქვენი ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. თქვენი ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. ანუ საუბრობთ ასეთ თემაზე. რას ფიქრობს ეს ადამიანი? აღარ ფიქრობს ნაბიჯის გადმოდგმას თქვენკენ? აბა ვნახოთ როგორ ხედავს ლენორმანი ამ პიროვნების ნაბიჯებს თქვენს მიმართ გადმოდგმულს. აბა ვნახოთ. ნახეთ ახლა რა ხდება. ნაბიჯს გადმოდგამს. კი, ბატონო, ნაბიჯს გადმოდგამს, მაგრამ დაოჯახებას რაც შეეხება, პერსპექტივა ნაკლებია, ჩემო კარგო. პერსპექტივა ნაკლებია. აქ ისე განლაგდა აი ეს არკანები. ხო, კიდევ რა დავსვათ ახლა ჩვენ აქ რა შეკითხვა დავსვათ? მ
არის თუ არა პერსპექტივა, ვთქვათ, პერსპექტივა, პერსპექტივა მაინც რა პრინციპში ძალიან გამოკვეთილად გამოვიდა ეს ინფორმაცია, რომ დაოჯახების პერსპექტივა ნაკლებია. დაბა მოდით აქეთ შევეკითხოთ. რა შეიძლება შეიცვალოს მაგალითად ისე, რომ დაოჯახების პერსპექტივა იყოს. ეს არის საჯარო გაშლა, შეგახსენებთ, ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ვინც აირჩევს ვიდეოს, აი თავისი თითით რა, თავისი თითით, ვინც აირჩევს ამ ვიდეოს და ვინც უყურებს და როითქვენ ლატარიის პრინციპით, ის რაც მოხდება, აი მისია ეს ვიდეო. გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ეხლა ყველაზე რეზონირდეს, ამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. უფრო მეტი ინფორმაცია, უფრო ზუსტი ინფორმაცია პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. ესე იგი, ჩვენ რას ვშლით ეხლა? რაზე ვშლით ჩვენ ეხლა? პერსპექტივა მაინტერესებს მე, პერსპექტივა თქვენი დაოჯახების. ამ პიროვნებასთან, ამ პიროვნებასთან პერსპექტივა. აბა ნახოთ დიდი ლენორმანით. დიდი ლენორმანის პასუხი რა იქნება? აბა ნახოთ. პერსპექტივა რა იქნება? აქაც იგივე კარტი ამოვიდა. ესე იგი, ვინც თქვენ მისმენთ შემოკარგო, ესე იგი, ეს არის ურთიერთობა, რომელიც შეწყვეტილია რაღაცა კონფლიქტის გამო. ამ პიროვნებას უნდა დაბრუნება, მაგრამ ბრუნდება, მე საბოლოო რეზიუმეს ვახტენ ახლა. ბრუნდება, მაგრამ ისევ ისეთი ის არ იცვლება, მოკლედ რა, ის არ იცვლება, ისევ ისე აგრძელებს ცხოვრებას თქვენს მიმართ ურთიერთობაში. თქვენ არ იყავით მაგისი კმაყოფილი, ამ პიროვნების კმაყოფილი და იმიტომაც მოგივიდათ კამათი, ხო ესეა? და ესე იგი, ისევ ისეთნაირად აგრძელებს ცხოვრებას და აი ეს უშლის ხელს თქვენს დაოჯახებას. მოგესმით, ეს უშლის ხელს. როიტყვენ, აი თვითონვე კლავს თავისი საქციელით, თვითონ კლავს ამ ურთიერთობას. თქვენ გული არ დაგწყდეთ. ეს პიროვნება არ შეიცვლება. არ შეიცვლება და ამ პიროვნებასთან თქვენ არ ქონდეთ იმედი ოჯახის შექმნის. არ ქონდეთ იმედი და თუნდაც ვთქვათ, იყოს პერსპექტივა, ხო? აი ეს მაშინ უნდა შეეგუოთ მის ხასიათს. თუ თქვენ შეგიძლიათ რომ შეეგუოთ მის ხასიათს, იბატონო ეს თქვენი საქმეა. ხო, აი ესეთი იყო ამ დიდი ნორმალის პასუხიც. მოკლედ ყველანაირად ოშომაც, პატარა ლენორმანმაც, დიდმა ლენორმანმაც და დაამტკიცა და დააზუსტა, რომ ეს პიროვნება კი ბატონო ბრუნდება თქვენთან, ნაბიჯს გადმოდგამს, მაგრამ ის არ იცვლება თქვენთან მიმართებაში. არა და არა, არ იცვლება. კონფლიქტი ისევ გექნებათ და მე გირჩევთ და ტაროც გირჩევთ, რომ მაინც და მაინც სერიოზულად ნუშეხედავთ ამ ურთიერთობას. მოგესმით, რომ გული არ გეტკინოთ, სერიოზულად ნუშეხედავთ. ძალიან ნუშეიყვარებთ ამ პიროვნებას. აი ესეთი იყო ჩემოკარგებო. ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საღამოს გაშლა, ასე ვთქვათ. ოშო ძენ ტარო გავშალეთ, პატარა ლენორმანი გავშალეთ, დიდი ლენორმანიც გავშალეთ. მოკლედ ყველანაირად მოგაწოდეთ პროგნოზები და ინფორმაციები, ხო? აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი პროგნოზი ასეთ თემაზე. რას აპირებს? ნაბიჯის გადმოტმას აღარ აპირებს ჩაფიქრებული პიროვნება? ამის პასუხად მივიღეთ. ძალიანაც კარგად აპირებს, მაგრამ დაოჯახების პერსპექტივა ძალიან დაბალია. დაკმაყოფილდით იმ ურთიერთობით, რა ურთიერთობაც გექნებათ, მაგრამ როგორც ასეთი ოჯახით, აი ერთად ერთჯერ ქვეშ თქვენ ბედნიერი ვერ იქნებით მასთან. ვერ იქნებით მისი ხასიათიდან გამომდინარე, მისი ხასიათიდან გამომდინარე. თუ თქვენ იმდენს იმუშავებთ, რომ ის წამოიყვანოთ თქვენ შკუაზე, მაშინ კი ბატონო, ეცადეთ მაშინ თქვენ შკუაზე წამოიყვანოთ, მაგრამ წამოვა? აი ეს არის საკითხავი. ეცადეთ. სიყვარული ყველაფერს შეძლებს, სიყვარულით ყველაფერს გავაკეთებ და ყველაფერი შეუძლია ადამიანს, ოღონდაც უყვარდეთ, ხო? კარგით. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა.
პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველებისთვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში. გავშალოთ დათქმულ დროს, მე დაგირეკავთ ვიდეოს არის, გავშალოთ ტარო თქვენს თქვენივე შეკითხვების საფუძველზე. მიიღებთ თქვენს შეკითხვებზე პასუხებს. ამ ინფორმაციით შეიარაღდებით და უფრო ფრთხილად იქნებით მოცემულ სიტუაციაში. გაიგებთ ბევრ რამეს, რაც არ იცით და სინამდვილეში უნდა იცოდეთ. კარგით, გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას. მომავალ შეხვედრამდე.